ბატონებო და ბატონებო, თქვენ სინაშია გია ჯაჯანიძის ჭრელი პარასკევი. გადაცემის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. სიახლე კლინიკა ოფთალმიჯის პაციენტებისათვის. კატარაქტით დაავადებული ნებისმიერი პაციენტი საყოველთაო დაზღვევის ფარგლებში უზრუნველყოფილი იქნება კომპანია ალკონის წარმოებული ამერიკული ბროლით. და რაც მთავარია, ყოველგვარი დამატებითი გადასახადის გარეშე. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-133-133. დავბრუნდით ზვირფასო რადიო მსმენელებო და კიდევ აუცილებლად უნდა შეგახსენოთ ჩემი არაჩვეულებრივი სტუმარი, ქალბატონი მაყვალა ხარებავა, საქართველოს საპატიო კონსულის თანაშემწე, თურქოლოგი, მთარგმნელი და საქართველოს საელჩოს კულტურის ატაშე. ბატონო, კი უნდა შეგისწოროთ. დიახ. საელჩოში მიმუშაობდი 1994-99 წლებში. იქ მქონდა ასეთი თანამდებობა, ასე ვთქვათ, და კურირებდი კულტურის საკითხებს. ამჯერად 2000 წლიდან დღემდე ვარ საპატიო კონსულის თანაშემწე ქალაქ იზმირში. ძველი ინფორმაცია, ბოდიშ გიხდით. იცით რა, მე გეტყვით ერთ რამეს, იმდეთ რამეს აკეთებთ, მე ეჭვით არ მეპარებოდა, როცა აი ამ რეგალიას ვკითხულობდი, ეჭვით არ მეპარებოდა, რომ თქვენ იქ ისეთ საკითხებზე მუშაობთ, რომ ნუ ჩემთვის ესე იყავით გასაგებია ბოდიში. არა, უშავს. უბრალოდ მე შემიძლია გითხრათ აქვე, რომ ქართულ-თურქული კულტურული ურთიერთობებში შეტანილი წვლილისათვის და განსაკუთრებით აი იუნუს ემრეს წიგნის გამოცემისათვის, იუნუს ემრეს ინსტიტუტმა ანკარაში ასე ვთქვათ, წინა სიტყვაობა გამოაგზავნა, სადაც მე მაყოლა ხარებავას მოიხსენიებენ როგორც კულტურის ელჩი თურქეთ საქართველოს ლიტერატურულ ურთიერთობაში. კიდე კარგი რომ შემეშალა. ქალბატონო მაყოლა, ჩვენ საუბრობდით აფხაზეთზე. დიახ. მე ვიცი რომ ძალიან კარგი მოგონებები გაქვთ და ღრმა ფესვებით და მომიყევით. დიახ. აფხაზეთი ახლა ჩვენი თაობისთვის მეტუმეტეს ყოველთვის არის რაღაც ისეთი ნოსტალგიური, ყოველთვის მტკივნეული და სულ იმედი რომ ერთჩვენი ერთდღეს ისევ ერთად ვიქნებით ჩვენ და აფხაზები და გავერთიანდებით საქართველო. მე სამეგრელოში დაიბადე და გავიზარდე, მოგეხსენებათ სამეგრელო და აფხაზეთი ისე იყო ერთმანეთთან გადაშტებული, ენგურის ხიდი იყო, ასე ვთქვათ, ფიქტიური, არა ფორმალური ის გადასასვლელად. იქ ცხოვრობდა, იქ მართლა ძალიან ბევრი ცხოვრობდა სამეგრელოდან, მაგრამ ყველამ ვიცით, რომ ერთ რეგიონში ცხოვრობდნენ რაჭა ლეჩხუმელები. თავის დროზე იქ დასახლებულები, დედაჩემი იყო ლეჩხუმელი წარმოშობით, ახვლედიანის ქალი, და ასწავლიდა ლესელიძეში დედა ქართულს. მამა ჩემი ნიკოლოს ხარებავა ასწავლიდა ისტორიას. ასწავლიდნენ ქართულ სომხურ სკოლაში. და იქ შეუყვარდათ ერთმანეთი, იქ დაქორწინდნენ. ეს ხდება მეორე მსოფლიო ომის დაწყებამდე. მერე ჩამოდიან სამეგრელოში, დედამ რა თქმა უნდა არ იცის მეგრული, რაც დედამთილის დიდი შენიშვნა იყო შვილის მიმართ, რას ვქვია ისეთ ქალი მომიყვანე მეგრულიო, მაგრამ დედაჩემმა არცაცი არცაცხლა, დაიწყო დედამთილის ენის სწავლა, მეგრულიც ისე ისწავლა, ფელს მეგრელზე უკეთესად ლაპარაკობდა თავისი აქცენტით. ეს ჩემი თბილი მოგონებაა, ასე ვთქვათ, ჩემი მშობლებისა, რომლებიც ამას რომ იყვებოდნენ ამ ისტორიას, მეც ისე უსმენდი გახარებული და თან აფხაზეთი, რა ვიცი, მთელი დედულეთი იქ ცხოვრობდა, ჩემი დედას, მამიდას ოჯახი, ჩიქოვანები, წერეთლები და ყოველ ზაფხულს იქ ვისვენებდით როგორც წესი. ზოგჯერ იტყვიან ხოლმე აფხაზეთი ბევრ ქართველს ახსოვს, როგორც დასასვენებელი ადგილი. ესე არ იყო, აფხაზეთი იყო ჩვენი ნაწილი და ყველა იქ ვისვენებდით და აფხაზი ნათესავები მყავს. მამას
ბიძაშვილს ყავდა ცოლი, ბიცოლა ყავდა აფხაზი, იმის შვილები ნახევრად აფხაზი, ნახევრად ქართველები არიან. რა თქმა უნდა, ამ თემაზე ძალიან დიდხანში გვია ვილაპარაკოთ, მაგრამ ვეფერებს უყოლას, ვისაც ახსოვს საქართველო დღესაც, ვინც არ უნდა იყოს ის და ვისაც ენატრება ჩვენი ერთად ყოფნა. მივესალმები აქედან. მეც რა თქმა უნდა მივესალმები, მე ბედნიერი ვარ, რომ ნამყოფი ვარ სოხუმში. სამჯერ ვიყავი, ხო, მე დასასვენებლად ვიყავი, პატარა ვიყავი ძალიან და რაღაც კეთილი სიზმარივით მახსოვს ის პერიოდი. ქალბატონო მაყვალა, არაფრით არ შემიძლია არ შევეხო თემას თქვენ ვაჟიშვილს და აი ამ ხელად კივილს გაუძელით და რა მაინტერესებს იცით, მართლა არ მინდო და ამ თემას შევხებოდი. უბრალოდ მე ახლა რასაც თქვენ კითხავთ ამ პარალელურად ვფიქრობ, რომ მსმენელი და მაყურებელი, რომელსაც აი ეს დიდი ტკივილი აქვს დღესაც და აი ეს გადატანილ სიტყვას არ ვიხმარ ამ სიტყვას, რა ძალაა ის, რომ თქვენ დღემდე მოდიხართ, აკეთებთ ძალიან ბევრ საქმეს და აი ღმერთმა მოგცათ აი ეს გამძლეობის უნარი. საიდან, რა რესურსია ეს? რა ვიცი, ამაზე პასუხი არსებობს თუ არა, არ ვიცი, მაგრამ მე ვიცი, რომ ყველას, ვისაც მსგავსი ტრაგედია დაემართა, დიდი ჯვარი აქვს ატარებელი მთელი სიცოცხლე. და ეს ჯვარი ალბათ ხერხეულად უნდა ატარო, ან უნდა წაიქცე, ან თავი მოიკლა, რაც ყველაზე ძნელია, ან თუ ცოცხლობ, რაღაც ღირსეულად გააგრძელო თუნდაც იმ შვილის ხსოვნისთვის. მე მიხოს ამბავი, ალბათ ისევ მიხომ გადამატანინა, იმიტომ რომ როცა მის წიგნს უყურებ, 24 წლის ამ მოასწრო, რომ პოეზიის კრებული შექმნა, ინგლისურენოვანია, მაგრამ თარგმნით ახლა ქართულად, სამი მუსიკალური ალბომი აქვს, სადაც თავისი სახასიათო მუსიკა შექმნა, რომელიც არავის და არავის მუსიკას არ გავს. და ახლა ჩემი ოცნება ის არის, რომ მიხოს მუსიკას ადმე კინოში, ან სადმე რომელიმე რეჟისორს შევთავაზო, როგორც მე ფიქრობ, რომ ფილმისთვის გამოდგება ესეთ მუსიკას წერდა. მისი პოეზია მინდა ვთარგმნო, გავაცნო ყველას. და ბოლოს ამით რო ხარ დაკავებული, რაღაც დიალოგი მაქვს ჩემ შვილთან, შეიძლება ვთქვა. გარდა ამისა, ამ დღეებში, ამ ბოლო წლებში ბევრი ახლობელი გარდამეცვალა და ვთქვი, რომ სიკვდილის შიში გამიქრა მეთქი, იმიტომ რომ იმდენი ვინმე მეგულება იქით, მეორე მხარეს, იქაც როცა თუ უფალმაინება, იქ ამდენი ხალხი დამხვდება მეთქი. უფალმაინება აქ ვიქნები, მანამ სანამ მიწერია სიცოცხლე. და იცით, რაღაც უცნაური შეგრძნება მაქვს ხოლმე ესეთ თემებს რო ვეხები. მე მგონია იმის გარდა, რომ მე მინდა ადამიანები, ეხლა რომ თქვენ ხედავენ ნუგეში მივცეთ, გონია რომ ეხლა მიხო ამას ყველაფერს იგებს, ესმის და უხარია, რომ აი ესე მედგრად ხართ, აი ესე ძლიერად ხართ და ხო, ასეთია ღვთისნება, ვერაფერს ვერაფერს ვერ პაკეთებთ. თქვენ რამდენი ხანი დარჩებით საქართველოში? მე ახლა შებულებით ვარ ჩამოსული ერთი თვით, მაქვს რაღაც გეგმები, ასე ვთქვათ, შებულება ჩემთვის არ არსებობს ფაქტურად, მე არ მახსოვს რომ დამესვენა. შებულების დროსაც რაღაც გარკვეული ღონისძიებები მაქვს დაგეგმილი. ორშაბათს მწერალთა კავშირში იქნება ჩვენი წიგნების პრეზენტაცია, ჩვენი ბამბო პრავლობიჩი, იმიტომ რომ წიგზე მუშაობდი მე, ჩემი მეგობარი ალექსანდრე საშა ელერდაშვილი, რომელიც დღეს რამდენჯერმე ვახსენე, რომელიც გარდაიცვალა სამწუხაროდ, და მთარგმნელთა ასოციაციის წევრები, პოეტები, ჩემი თურქოლოგი კოლეგები მოვლენ იქ და კიდევ ერთხელ შევიკრიბებით ამ წიგნებზე, ვისაუბრებთ ლიტერატურაზე. ასევე მიწვეული ვარ წიგნის ფესტივალზე, როგორც მითხრეს ალენჯიხაში გაიმართება, და გარდა ამისა მარტვილში იქნება, ამ მარტვილსა და ჩხოროწყუში 10, 11, 12
ივნისი საერთაშორისო ხალხური ცეკვების ფესტივალი, სადაც ჩამოდის იზმირიდან, ქემალფაშადან ჩვენი ქართული დიასპორის ცეკვის ანსამბლი, რომელიც ძალიან მახარებს. მე მინდოდა მეკითხა ამ ფესტივალთან დაკავშირებით და ძალიან მიხარია, რომ ჩემთან გაჟღერდა ეს ამბავი. რიცხვები ვთქვათ, როდის არის 11? მე თუ არ მეშლება 10, 11 არიან მარტვილში, 12-ში არიან ჩხოროწყუში. ეს ფესტივალის პროგრამა ასეთი, 15-ში კი გამოდიან თბილისში. პირველად ჩამოდის ეს ანსამბლი, ეს არის ჩვენი ქართული დიასპორა, რომელიც ჩვენი საელჩოს ჩართულობით, ჩვენი საპატიო საკონსულოს ჩართულობით შეიქმნა ეს ცეკვის კურსები, ქართული ენის შემსწავლელი კურსები და რაღაც ქართული მუხტი, ასე ვთქვათ, გაცოცხდა და ეს ანსამბლი პირველად გასტროლებზე ჩამოდის საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და აუცილებლად მადლობა უნდა გადაუხადო სუზი ნაჭყვებიას, რომელმაც დამაკავშირა ახლა, გამაცნო თქვენი თავი, გამაცნო ქალბატონი ინაზა შენგელია, რომელმაც გვიმასპე მიმოზა შენგელია. ქალბატონი მიმი ძალიან მომწონს მიმის, რომ ბეძახი ჯერ ისე ვერ ვამბობ, არა ვარ ისე, მაგრამ ქალბატონო მიმოზა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და რა ვიცი, აუცილებლად გესტუმრებით, თუმცა უნდა ჩამოვიდეს, ხო? კი, ჩამოდის. ასე რომ ზაფხულში შეიძლება ივლისის ისევ შევხვდებით ალბათ ერთმანეთს. და მინდა აუცილებლად დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ გიორგის ელჩს, ჩვენს ელჩს, რომელმაც გვიმასპინძლა და ასეთი კარგი გადაცემა გვექნება 29 ივნის აუცილებლად უყურეთ ხვარაკურს გია ჯაჯანიძესთან ერთად. უღრმესი მადლობა, ძალიან მიყვარხართ, მეამაყებით, აი ესეთი კეთილი რომ ხართ, ესეთი საქმიანი რომ ხართ და ესეთი იმედი რომ ხართ იმ ადამიანების, რომლებიც თურქეთში ცხოვრობენ, ზოგჯერ არათავის ნებით ჩამოსულები და რა ვიცი, უღრმესი მადლობა. მადლობ თქვენ ბატონ გია. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვისაც თქვენთან მოსვლა. ერთი მინდა გითხრათ, რომ რადიოსთან პატარა გამოცდილება მაქვს. ანკარაში პირველად რო დაიწყეს გადაცემა ქართულ ენაზე თურქეთის ამბები, არ ყავდათ დიქტორები და ორი დიპლომატი, მე და შალვა გაბესკი, და სამსახურის პირად დავდიოდი და ღამე იწერდნენ ამ ინფორმაციას. ისე ვღელავდით ხოლმე და ეს იყო ჩვენი პატარა გამოცდილება რადიოსთან. მერე უკეთ პროფესიონალი დიქტორები ჩამოიყვანეს. ძალიან კარგი. ასე რომ რადიოში ყოფნა ჩემთვის საინტერესო იყო, მით უმეტეს თქვენთან, და ძალიან მიხარია, რომ გაგიცანით ასე ახლოს. ძალიან მიხარია და მოკლედ, ჩემო ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook გვერდის მაყურებელო, მომავალ გადაცემამდე, მომავალ პარასკევამდე და დარწმუნებული იყავით, რომ ძალიან საინტერესო სტუმარი მეყოლება ისევ.